მეოცე საუკუნის ნიდერლანდელი მხატვრის პიტ მონდრიანის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნამუშევარი composition number 2 საუბარია red and blue შესაძლოა ნოემბერშივე ცნობილი აუქციონზე არც მეტი დანაკლებად 50 მილიონზე ძვირად გაიყიდოს ესეთია წინასწარი მონაცემები რაც ფერმწერის ხელოვნების ნიმუში გადახდილი რეკორდულად მაღალი თანხა იქნება ამის შესახებ თავად ბრიტანულ-ამერიკული საუქციონო სახლი წერს და საინტერესოა რომ ნამუშევრის აღნიშნული შეფასება 25-ჯერ აღემატება იმფას რომელიც მის შესაძენად უკანასკნელად აუქციონზე გადაიხადეს 40-ოდე წლის წინ composition number 2 პიტ მონდრიანის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტილოა რომელიც ხელოვანმა 1920 წელს პარიზში ცხოვრების ეს შექმნა აღნიშნულ ნამუშევარზე გამოსახული შავი ზოლები სწორედ ის ფერწერული ელემენტია რომელმაც მხატვარს გლობალური აღიარება მოუტანა ეს ტილო მონდრიანის მიერ იმ დროს შესრულებულ კვადრატულ ნამუშევართა ციკლს მიეკუთვნება აღნიშნული კოლექციის უდიდესი ნაწილი მუზეუმებში ინახება ასე რომ ბაზარზე მათი გამოჩენა საკმაოდ იშვიათი მოვლენაა პიტ მონდრიანის ეს ნამუშევარი აუქციონზე უკანასკნელად გასული საუკუნის 93 წელს გამოჩნდა როცა ის იაპონელმა კოლექციონერმა 2.1 მილიონ დოლარად შეიძინა და იმ დროს composition number 2 აუქციონზე გაყიდული ყველაზე ძვირად ღირებულ ფერწერულ ტილოდ მიიჩნეოდა როგორც მონდრიანის ასევე ზოგადად აბსტრაქციონიზმის მიმართულების ხელოვნების ნიმუშებს შორის ცნობისთვის იმასაც გეტყვით რომ რა ვიცი ხა ინფლაციის განთვალისწინებით აღნიშნული ნამუშევრის დღევანდელი ფასი ალბათ 6.5 მილიონი დოლარი იქნებოდა და რახან ახლა ეს კონკრეტული ამბავი და აუქციონი ვახსენეთ ერთი გუშინდელი ამბავიც უნდა მოყვეთ ნუ გუშინდელი რომელიც ლეფიგა რომ გუშინ გაავწელა მელბურნს ანუ ავსტრალიის მელბურნზეა საუბარი და მის ეროვნულ გალერეაზე სადაც გამოფენილი იყო პაბლო პიკასოს ცნობილი ნახატი ხოცვა კორეაში გარემოს დამცველებმა საკუთარი თავი მიიბეს დაიწეფეს დამცავ შუშაზე აი ამ ნამუშევრისა რითაც გამოხატეს პროტესტი კლიმატური ცვლილებების მიმართ და უფრო სწორად ასე არასაკმარისად გატარებული ღონისძიებების გამო სხვა შორის ცნობილ ნახატებზე და ხელოვნების ნიმუშებზე ასე საკუთარი თავის დაბმა ან მიწებება რაღაც ერთგვარ მიმდინარეობათაც იქცა ტრენზო ეძახიან ჩვენში იმ ფონზე რომ სხვადასხვა გარემოს დაცვითი ღონისძიებები როგორიც არის just stop oil ან exhaustion rebellion და სხვები სწორედ ასე იქცევიან რომ ასე ვთქვათ მიიქციონ ყურადღება ისე პიკასოს ხოცვა კორეაში დაწერილია 1900 და შექმნილი 1951 წელს ის მუდმივად პარიზში ინახება და ავსტრალიას ეს ნახატი პიკასოს საუკუნის აღნიშვნის ფარგლებში ეწვია შესაბამისად ეს დროებით არის ამ შემთხვევაში განთავსებული მხოლოდ მელბურნში და ამ დამცავმა შუშამ დაიცვა კიდეც ბოლომდე თუმცა გარემოს დამცველებმაც დააფიქსირეს თავისი აზრი